მოგესალმებით და დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ყველა იმ ადამიანს, ვინც ჩვენს კომპანიაში, მათე მოტორში შეიძინა ჯეტურის ავტომობილი. იცით, ეს ჯეტურის ბრენდი არის ჩვენი ბრენდი, მათე მოტორსის ბრენდია. დაახლოებით 2 წელიწადია ჩვენ ამ ავტომობილებს ვყიდით და ის რომ ვიღაცა ორი და სამი ავტომობილი შემოყავს და ადამიანები შეცდომაში შეყავთ და რაღაცა კიდე რაღაცა ჭღრ პღრ ტელევიზიის თანამშრომლებს იყენებენ ამ გაპიარებაში, რომელ ტელევიზიასაც 100 თუ 200 ადამიანის მეტი მაყურებელი არ აყავს, მინდა ყველას უთხრა, რომ ჯეტური არის მათე მოტორსის ბრენდი და ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ მათე მოტორსმა ჯეტურის აი ეს ავტომობილი, რომელსაც ეძახიან T2, საქართველოში მისი აწყობა ძალიან მალე დაიწყოს. აგრეთვე ჩვენ ვგეგმავთ, რომ ჯეტური დაშინგის ქარხანა იყოს საქართველოში. ამას ჩვენ მივაღწევთ, დარწმუნებული ვარ, სახელმწიფო ჩვენ დაგვეხმარება და ამას ჩვენ აუცილებლად გავაკეთებთ. რაც შეეხება ვინ არის საქართველოში დილერი, ვინ არის წარმომადგენელი, ჩვენ ვართ დილერიც, წარმომადგენლებიც, საწყობიც გვაქვს, ვყიდით და გვაქვს მილიონობით თანხის შეძენილი ავტონაწილები. ის რომ ვიღაცა სადღაც გადამზადდა არის ტყუილი, ვიღაცა სადღაც რომ თითქოს და აქვთ პროფილაქტიკა თუ ცენტრი, ეს არის ტყუილი და ყველაფერი ტყუილია, რაც ამაზე მე არ ვაგებ პასუხს, რასაც გეუნებით, ვინაიდან კომპანიას ყავს 4 იურისტი, ოთხმა იურისტმა ამ საქმეზე იმუშავა და პასუხს აგებენ ყველა იმ სიტყვაზე, რასაც თქვენ ამათგან გაიგებთ. მე ვამბობ იმას, რასაც ჩემი იურისტები ამბობენ და მე ვხედავ განაწყენებულ ადამიანებს, ვინც ჯეტური შეისყიდა, აღმოჩნდა რუსეთში წარმოებული და აღმოჩნდა ის არ აღმოჩნდა, რასაც პირდებოდნენ და თქვენ დღეს ყველაფერს გაიგებთ. რაც შეეხება ჯეტურის ოფიციალურ წარმომადგენლობას, რასაც ქვია, როგორ ეძახით შალვა, ჩვენ როცა შენი არის ეს წარმომადგენლობა? ოფიციალური დისტრიბუტორი. დისტრიბუტორი ძალიან მალე ჯეტურისიც იქნება, მათე მოტორსი ეს არის მათე მოტორსი, მაგას არ აქვს პრობლემა. უბრალოდ ერთ რამეს გიჩვენებთ. აი ეს ავტომობილები ძალიან მალე აიწყობა საქართველოში, რომელსაც მთელი საქართველოს მოსახლეობა მიესალმება და თქვენ ნახეთ ერთ-ერთი ჩვენი მაკეტი. ეს არის ჯეტურის ცენტრი, რომლის მშენებლობა უკვე დამთავრდა ქუთაისსა და ბათუმში და ჩვენ უკვე ხვალ ზეგ ჩვენ ვიზეიმებთ ამას როგორც ბათუმში, ისე ქუთაისში და ამას მოსახლეობა ნახავს. რაც შეეხება ბაიკის, ბაიკიც იგივეა ქუთაისში, ბათუმში და თბილისში. ჯეტური თბილისში იმდენია, რამდენიც მოსახლეობას ჭირდება და ჩვენ ამას რეალურად ვახორციელებთ. ჩვენ არავის არ ვეუბნებით, რომ ან არ შემოიყვანო, ან შემოიყვანე, არა, ბატონებო, ყველამ შემოიყვანეთ, რაც მეტი იქნება კონკურენცია, ჯანსაღ კონკურენციას არაფერი არ ჯობია, მაგრამ ჩვენ ჯეტურს ვაკონტროლებთ, ქვია, ნებისმიერი შემოყვანილი ჯეტური საქართველოში ჩვენ ვიცით, ვინ კოდების მიხედვით, საიდან შემოდის, როდის შემოდის და რა ჭირს იმ ავტომობილს და თუ რა ხდება დღეს ბაზარში. დღეს ჯეტურს მათე მოტორსი ყიდის. ახლა ჩვენ სიტყვა უნდა გადავცეთ ბატონ შალვა ციცხვაიას, აქ არიან იურისტები, ბატონი შალვა, ბატონი კოტე, ქალბატონი თეონა და ბატონი მიშა. ამ ადამიანებმა რეალურად შეისყიდეს ავტომობილები, რომ მათ ფაქტი ქონოდათ და ეს ფაქტი ჩვენ ქარხანისთვის მიგვეწოდებია, რომ ეს ესე არ შეიძლება, ადამიანების მოტყუება არ შეიძლება და ეს უკვე თვითონ ქარხანამაც იცის. ბატონო შალვა, ჩვენ ვართ აზიისა და სპარსეთის ყურის ქვეყნების ბიზნეს პალატა. ჩვენ ბიზნესს ვაკეთებთ, ხო? ეს ჩვენი კომპანიაც ამ ბიზნესში შედის. მაგრამ ამ ჩვენს ბიზნესში არის ერთ-ერთი საკითხი ჯეტურის საკითხი, ხო? რა თქმა უნდა. რეკლამას უკეთებს სხვა და დიდი მადლობა მინდა გადავუხადო და ყიდით ჩვენ. კი ბატონო. აი ეს არის მარკეტინგი. მარკეტინგის ხრიკი. რეკლამას აკეთებს სხვა ჭუღურუ პუღურუ იმით ტელევიზიების მეშვეობით, ჭუღურუ პუღურუ წამყვანებით და ავტომობილს ვყიდით ჩვენ ძირითადად. მოდი მოусმინოთ ბატონ შალვა ციცხვაიას, რომელიც არის აზიისა და სპარსეთის ყურის ქვეყნების ბიზნეს პალატის ტრანსპორტის ხელმძღვანელის პირველი მოადგილე და აი ამ კომპანიის იურისტი. ოთხივე ეს ადამიანები არიან კომპანიის იურისტები. გისმენთ ბატონო შალვა. მადლობა საღამო მშვიდობის, მივესალმები ჩვენს მაყურებელს და ძალიან დიდი აჟიოტაჟი გამოიწვია ამ ჯეტურის საკითხმა და კიდევ ერთხელ მინდა გარკვევით აღვნიშნო, რომ მოსახლეობას თუ უნდა ნამდვილად ჩინეთში ქარხანაში აწყობილი ავტომობილი ჯეტურის ნებისმიერი მოდელი შეიძინოს, უნდა შეიძინოს მხოლოდ მათე მოტორში. რატომ? იმისათვის, რომ მიიღოს ათწლიანი გარანტია, რეალური გარანტია, იმისათვის, რომ მიიღოს სრული სასერვისო მომსახურება ჩვენს ნებისმიერ ფილიალში, როგორც ქვეყნის შიგნით, ისე მის ფარგლებს გარეთ, იმისათვის, რომ დარწმუნებული იყოს, რომ კომპანიას ამ შემთხვევაში მათე მოტორს გააჩნია მატერიალურ-ტექნიკური ბაზა, სასაწყობო მეურნეობა და სრული სერვისი. და ასევე ეს არის კომპანია, რომელსაც აქვს 40 წლიანი გამოცდილება როგორც ავტოიმპორტში, ისე სერვისში და ასევე კომპანია, რომელიც არის ავტომექანიკის წევრი 200 წელზე მეტია და არის ბიზნეს პალატის, ავტოინდუსტრიის და საგზაო უსაფრთხოების კომიტეტის ხელმძღვანელი. კარგი, ბოდიშს გიხდით, დიდი დრო რო არ წავიდეს, ეს რა არის? ეს არის ფაქტები ბატონო გელა, როგორც მოგახსენეთ და წინა გადაცემაში ჩვენ როდესაც ჯეტურის ავტომობილები წარვადგინეთ, ეს არის ავტომობილები, რომლებიც არის წუნდებული, დამზადებული ყაზახეთში, რუსეთში, საღდება როგორც ახალი ავტომობილები და ისე ხდება მათი რეალიზაცია მოსახლეობაზე, ასევე ამ ორგანიზაციას არ გააჩნია არც ავტოსერვისი, არც მატერიალურ-ტექნიკური ბაზა და მოსახლეობა მერე იძულებულია, რომ სერვისის თქვენ გადაამოწმეთ? რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ფაქტებია წინააღმდეგ შემთხვევაში, საიდან გვედრება. ჩვენს გვაქვს ფოტო ვიდეო მასალა, სადაც ხმაც ნათლად იცვლის, შეძენილი გვყავს ორი ავტომობილიც და ნებისმიერ მსურველს შეუძლია მიიღოს ჩვენგან ეს ინფორმაცია ოფიციალური განაცხადი როცა დაფიქსირდება, ოფიციალურად მივაწვდით ნებისმიერ ინფორმაციას. ამავდროულად ქალბატონო თევნა, ესეთ შეკითხვას დაგისვამთ. როცა ერთი იურისტი ამბობს, რომ ჩვენ გადავამოწმეთ და ვიღაცეები ყიდიან საქართველოში ჯეტურს, რომელიც არის შეღებილი და ატყუებენ მოსახლეობას. ჩვენ ჯეტურზე გვაქვს საუბარი, სხვა ავტომობილზე არ გვაქვს საუბარი, ვინაიდან ძირითადი ამის შემომყვანი ვართ ჩვენ. ჩვენ ვყიდით და ჩვენ გული გვწყდება, რომ ესეთ კარგ ავტომობილს, რომლის ქარხანა უნდა აშენდეს საქართველოში, მილიონობით ფულია ჩადებული და ვიღაცა ორი კინკილა მანქანა სადღაც ქუჩა იყიდის, მოიყვანს, არასდროს მანქანა ადგილზე არ ყავს და ვითომ ასაღებს თავს, მე ვარ ვიღაცის დილერი. ეს ტყუილი როგორ იქნება მოსახლეობისთვის? ერთ დღეს ყველამ მოსახლეობამ ეს ავტომობილი რომ მოიყვანოს თქვენთან და აღმოჩნდეს ყველა გადაღებილი. თქვენ მისცემთ თუ არა დასკვნას, რომ ეს ავტომობილი არის წუნდებული. და მერე რა მოხდება? რა თქმა უნდა, ჩვენი კომპანია გასცემს დასკვნას, რომ მსგავსი ავტომობილები არის წუნდებული. სამწუხაროდ არსებობს ფაქტები, რომ ჯეტურის ფირმის მანქანები შემოყვანილი არის რუსეთიდან და რომლებიც არიან გადაღებულები და მოსახლეობა შედის შეცდომაში. აქედან გამომდინარე, ჩვენ ვეცდებით ჩვენი კომპანია მაქსიმალურად აღმოფხვრას ეს წუნდი. ბატონო კოტე, თქვენ და ბატონმა მიშამ შეისყიდეს ორი თუ სამი ავტომობილი. აგერ მიკროფონი. დიახ, მართალია, რასაც ბრძანებთ. ეს იმისთვის გაკეთდა, რომ ჩვენ პირველ რიგში ჩვენ დავრწმუნებულიყავით ამ ფაქტში და შემდეგ მოსახლეობისთვის დაგვემტკიცებინა, რომ ეს ნამდვილად ესე არის. რისი ფოტო მტკიცებულებაც ბატონმა შალვამ წეღან წარადგინა და ფაქტი არის. ჩვენ ფაქტზე ვსაუბრობთ და შესაბამისად ყველა ჩვენი გაჟღერებული სიტყვა დამტკიცებული იქნება ფაქტებით, რასაც სხვადასხვა დროს კიდევ წარვადგენთ თუ საჭირო გახდა. ბატონო მიშა, თქვენ ესწრებოდით ამ შესყიდვას. კი ბატონო. თქვენ ეს ავტომობილი შეისყიდეთ და ეს ავტომობილი თქვენ თვალწინ, თქვენ ნახეთ საიდუმლო წყაროებით, რომ ეს ავტომობილი, რომელიც თქვენ ფული გადაიხადეთ, სამი დღის განმავლობაში არ მოგცეს და ამ სამი დღის განმავლობაში მთლიანად ავტომობილს გაუკეთდა, რას ეძახიან? პოლირება. პოლირება საღებოს სათუნუქო სამუშაოები. თქვენ ეს თქვენი თვალით ნახეთ. კი ბატონო. ორჯერ თუ სამი მანქანა შეისყიდეთ? ორი მანქანა შევისყიდეთ, ორივე მანქანა იყო სათუნუქე სამღევლო სამუშაოები ჩაუტარდა და მერე პოლირება და თქვენ იყიდეთ ჩვენ. თქვენ შეიძინეთ როგორც ახალი ავტომობილი. და გიმტკიცებდნენ, რომ ეს არის ქარხნული ავტომობილი, ხო? კი ბატონო. ფული ოფიციალურად შეიტანეთ, შეისყიდეთ ავტომობილი. ერთი სიტყვით, ქალბატონო თევონა, მოატყუეს ეს მყიდველები არიან. რა თქმა უნდა. და შეიძლება თუ არა სხვა ავტომობილებიც ესეთი ყოფილიყო. რა თქმა უნდა, გასაშვებია ყველაფერი. ამიტომ შალვა რა უნდა გააკეთოს? ბატონო შალვა რა უნდა გააკეთოს ყველა იმ ადამიანმა, ვინც შეიძინა სადღაც ჯეტურის ავტომობილები, არა აქვს მნიშვნელობა. ჯეტურის სახელი ჩვენთვის ბევრ რამის თქმელია. აი რა უნდა ქნას იმ ადამიანებმა, რომლებმაც შეიძინეს ეს ავტომობილი უკვე თქვენ როგორც ამბობთ, შეღებილი. კი ბატონო, რა უნდა ქნას, მარტივი გამოსავალია, მოიყვანოს ჩვენთან და მიიღებს ოფიციალურ დასმას, სად არის ეს ავტომობილი წარმოებული და რა მდგომარეობაშია. თუ მაინც და მაინც არ მოიყვანს ჩვენთან, ნებისმიერ ცენტრში შეუძლია ამის შემოწმება, მაგრამ რეალური ინფორმაციის მიღება მხოლოდ ჩვენთან არის შესაძლებელი და ამასთანავე დავამატებ, რომ ეს ორგანიზაციები ცდილობენ ჩვენ მუშაობაში ხელი შეგვიშალონ, გარდა იმისა, რომ მოსახლეობას ატყუებენ, ხდება ხელმძღვანელობისთვის, ჯეტურის ცენტრალური ხელმძღვანელობისთვის ცრუ ინფორმაციის მიცემა და ფიქრობენ, რომ რაღაცით ხელს შეგვიშლიან, რაც რა თქმა უნდა არ გამოუვათ, იმიტომ რომ ჯეტურის ხელმძღვანელობამ კარგად იცის მათე მოტორსმა რამდენ მილიონიანი ინვესტიცია გააკეთა, რა სამუშაოები ჩაატარა და დღეს მათე მოტორსის დამსახურებაა, რომ ჯეტური ესეთი პოპულარული და ცნობადი ბრენდია, როგორც საქართველოში, ისე მის ფარგლებს გარეთ. აი ამ ადამიანებმა, ვინც ქუჩა-ქუჩა ჯეტურს ყიდის, მიაწოდეს ქარხანას ინფორმაცია, რომ ჩვენ თითქოს და რაღაც რა არ ვიცი, უნდოდათ რაღაც ხარვეზები ეპოვათ, რა ხარვეზებსაც ჩვენ ვერ გვიპოვიან. მიიღეს აგერ შედეგი. მიიღეს უკვე შედეგი. მეგრელებისგან შემდგარი გუნდისგან მიიღეს ნამდვილად. პასუხი, ხო? კი ბატონო. და კიდევ უფრო უარეს პასუხს მიღებენ, ხო? კი, რაც გულისხმობს იმას, რომ უფრო მეტ ჯეტურს გავყიდით და უფრო კარგად მოვემსახურებით მოსახლეობას. და ძალიან მალე გაიგებს მოსახლეობა თუ რატო შემოყავთ იმათ ავტომობილები და ვისია ეს ავტომობილები რეალურად. კი ბატონო. შენ როგორ ფიქრობ? მოდით, როცა დავაყენებთ ამ საკითხს, მერე ყველაფერი ჩაუშალოთ მოსახლეობას. როცა საქმე საქმეზე მიდგება, თქვენ იურისტები ამაზე იმუშავეთ და პასუხს აგებთ ყველა თქვენ სიტყვაზე. მე ვარ ამ წუთას წამყვანის პოზიციაზე. თქვენ რასაც მეუნებით, იმას ვაჟღერებთ, ხო? ვთქვათ რა? თქვენ მზად ხართ, რომ უბრალოდ ახლა თავს იკავებთ, იმიტომ რომ მაინც საქართველოა, ქართველები ხართ და თქვენ იტყვით თუ ვისია ეს ავტომობილები და რატომ არის ეს ავტომობილები შემოყვანილი, ხო? კი ბატონო, რა თქმა უნდა. კარგი, მოდი გავაგრძელოთ. არსებობს თუ არა, ატყუებენ ადამიანებს თუ არა, რომ თითქოს და ბატონო კოტე, ატყუებენ ადამიანებს თუ არა, თითქოს და აქვთ რაღაცა ცენტრი მომსახურეობა გაყიდვის შემდეგ. რა თქმა უნდა, ეს არის ჩემი აზრით. აწიეთ ცოტა. ეს არის ჩემი აზრით ისეთი ინფორმაცია, რომელზეც თვითონაც არ იციან ამაზე პასუხი, რადგან გამომდინარე იქედან, რომ ნებისმიერი მომხმარებელი, რომელიც მათე მოტორში შემოვა და ნახავს ჩვენ შოურუმს, იმის უკან დგას შოურუმზე დიდი სერვისი, რომელსაც გამომდინარე აქედან ჩვენ იმიტომ ვაძლევთ, რომ 10 წლიან გარანტიას, რომ ვართ პასუხისმგებელი იმაზე ჩვენს გაყიდულ ჯეტურზე, რომ 10 წლიანი გარანტია მიცემული ჯეტურზე ნიშნავს, რომ 10 წელიწადი ის სერვისი, ჩვენი სერვისი ნამდვილად მოემსახურება და ამ ეტაპზე ადამიანები, რომლებიც ჯეტურს ყიდიან სხვა კომპანიები, არ მგონია, რომ ამხელა სერვისი ქონდეს და ამაზე არ არის საუბარი, შენ რა გაქვს, ამაზე არ არის საუბარი. თქვენ ხართ განაწყენებული, იმიტომ რომ ხალხს ატყუებენ, გვაქვს სერვისი და რეალურად თქვენ სერვისს ვერ მიაგენებთ. ვერა, არ არის სერვისი. სერვისი არ არსებობს. სერვისი იქ ახლომახლო არსად არ არის, სადაც ჯეტური გაკეთდა. და არ არის სერვისი. შესაბამისად არ არის. კარგი. შეგვიძლია ვთქვათ. იურიდიულად, ქალბატონო თეონა, იურიდიულად როგორ არის? ერთ-ერთი J კლასის ტელევიზია, ვთქვათ, რომელსაც 200-300 კაცი ყავს მთლიანად წელიწადში მაყურებელი, ხალხი შეყავს თუ არა შეცდომაში როგორ ხდება? შეყავს თუ არა შეცდომაში, რომ ესენი არიან ექსკლუზიური დილერები, წარმომადგენლები და ქვეყანაში არიან ყველაფერი. ამ დროს რა ხდება? რაღაცა თანხის გამო ეს ადამიანი ამბობს ტყუილს, ხო? რომელიც მოსახლეობამ ნახა. ხო? ტყუილია. აი ამ ტყუილის გამო რა ხდება იურიდიულად? როცა თქვენ ხვალ მიიყვანთ ავტომობილს და ეტყვით, აი ავტომობილი მე შევიძინე თქვენგან. ორი ავტომობილია, ხვალ გინდა თქვენ წახვიდეთ, მიიყვანო და ეტყვით, აი შემიცვალე ამორტიზატორი. და უნდა ნახოთ ერთი რამდენ ხანში შეგიცვლიან და სად არის ეს ცენტრი, ხო? და ამ დროს არ აღმოჩნდება არც ამორტიზატორი, არც პროფილაქტიკა. ამ დროს ჟურნალისტი, ვითომ ჟურნალისტი, ესეც ვითომ ჟურნალისტი, ხო? წადი ბიძია და ლექცია წაიკითხე თუ წაიკითხავ რა ჟურნალისტი, რისი ჟურნალისტი? არავითარი საბუთი არ გაგაჩნია ჟურნალისტობის და ხალხს ატყუებთ, ხო, სირცხვილია. არის თუ არა ეს სირცხვილი? არა მარტო სირცხვილი და ჯადიან გარანტიას აძლევ ადამიანს და შემდეგ მოდის და ვერ ასრულებს შენს მიერ მიცემულ გარანტიას. აქედან გამომდინარე უნდა არა, აი მე გეუნები ჟურნალისტიდან. აი ხალხი, მე ჟურნალისტებს ძალიან დიდ პატივს, თაღლის ჟურნალისტებს არა, მატყუარა ჟურნალისტებს არა. ჩვენ ვამბობთ ჟურნალისტებს, ჩვენ ყველა უნდა პატივი ვიცეთ. მაგრამ ჟურნალისტი როცა ამბობს, რომ მოდით და ესენი არიან ეს და ამ დროს ნოლია და არაფერი არ არის, როგორ ხდება? აი ჟურნალისტ ხვალ თქვენ ურეკავთ და ეუნებით, წამოდი აბა, ავტომობილი შევისყიდე, ნებისმიერ თანხას ვიხდი, მოდი ერთი გამიკეთე, აბა სად არის შენი პროფილაქტიკა? თაღლითობა არის და ჟურნალისტს პრობლემა შეექმნება შალვა? კი, პრობლემა შეექმნება და ძალიან სამწუხარო ფაქტია, როდესაც შეცდომაში შეყავს მედიას ჩვენი მოსახლეობა და აქ ამბობს იმას, რაც ბუნებაში არ არსებობს. თქვენ ჟურნალისტის სახელ და გვარს არ ასახელებთ? არა, რა თქმა უნდა, ამ ეტაპზე არა. არც ტელევიზიას არ ასახელებთ, მაგრამ ხართ ძალიან ნაწყენები. ძალიან გულნატკენი ვარ, იმიტომ რომ ჩვენმა აწ უკვე ყოფილმა მეგობარმა მედია საშუალებამ, რომელთანაც ჩვენ ძალიან მეგობრული და საქმიანი ურთიერთობა გვქონდა, ჩვენ ზურგს უკან გააფორმა. მაგრამ არასდროს არ გვინდოდა, მაგრამ ესეც თქვენ გააკეთეთ. ესეც კეთილი ნება იყო. ხათრით, ხო? რა თქმა უნდა და მათ მიიღეს. და შენ ინფორმაცია ყველაფერი ვითომ წაიღო სხვაგან. კი ბატონო და ექსკლუზივი მიიღეს მულტიბრენდული მსოფლიო დონის კომპანიისგან და მათი რეიტინგი ზევით წავიდა, თორე რეიტინგი და ნახვადობა და ყურებადობა როგორი აქვს ჩვენს ბრენდს, ეს მთელმა მსოფლიომ იცის, ყოველგვარი მანიპულაციების და დამატებითი თანხის გარეშე. თუ ჩვენი 30 იურისტი, 30 ადვოკატი ჩაერია ამ საქმეში საფუძვლიანად და გაიგეს მძიმე წერტილზე ამოიღებენ საიდან არის ავტომობილები შემოყვანილი. შემდეგ რეალურად თქვენ რასაც ამბობთ გადაღებილია თუ არა და მერე ჟურნალისტი ცრუ ინფორმაციას ავრცელებს, თვითონ მომუშავეებმა თანამშრომლებმა მოატყუა ჩვენი თანამშრომლები და მიყიდეს გადაღებილი მანქანები, ამას რა მოყვება? ამას მოყვება ის, რომ მთავარ სამართლოს კიდე ერთი საქმე დაეწერება და დაიღალა რეალური დანაშაულის გახსნის ნაცვლად უწევთ აი ესეთ ცრუ გარანტიებზე დროის ხარჯვა. მე მინდა მოსახლეობას მივმართო. ჩვენ ძალიან მალე ქუთაისსა და ბათუმში უკვე გაკეთებულია, ბათუმელებს და ქუთაისელებს არ მოუწევს თბილისში ჩამოსვლა, ავტომობილების შესყიდვა, ვინაიდან ეს ცენტრი უკვე ქუთაისში გაკეთებულია, ხოლო ბათუმში არის და არის საუკეთესო თანამედროვე ცენტრი. თბილისში კიდე თქვენ ძალიან დიდ ცენტრს ხედავთ, სადაც იყიდება ჯეტურები. ერთი სიტყვით, ჯეტური სამივე ადგილზე გაიყიდება. უკეთესი არის, მე ყველა იმ ადამიანს მინდა მივმართო, ვინც გუშინ დაიწყო ეს ბიზნესი. ერთმანეთის ჩასაფრება კარგს არავის არასდროს არ მოუთანს. იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს 30 წლიანი გამოცდილება, ჩვენ გვაქვს ცენტრები, ჩვენ გვყავს თანამშრომლები, ჩვენ გვყავს ხელოსნები, სპეციალისტები და ჩვენი თანამშრომლები ყველგან გადამზადებული არიან. მოდი ვნახოთ ჯეტური შევამოწმოთ, აი მოვიდეს ნებისმიერი ჩვენი გაყიდული. ჯეტური და ჩვენ გვაქვს ადგილზე 100% ნაწილი, რომელზეც მე გელა ბარკალაია პასუხს ვაგებ. 100% ავტონაწილი, რასაც ქვია, ჩვენ ადგილზე გვაქვს. ეს თვითონ არც დუბაიშია 100%, არც ჩინეთშია თვითონ 100%, მაგრამ ჩვენ გვაქვს. ეს არის ბიზნესი. საიდან გვაქვს? რა შენი საქმეა? ორშაბათ დილით მომიყვან ავტომობილს, ამ ორ გამოგიცვლი. ლობოვოი შუშას რო ეძახიან, და რა ვიცი, თუ გინდა მოტორსაც შეგიცვლით, ხო? პრობლემა არ არის. ჩვენი ბრენდია ეს ჯეტური. მე მინდა ვთხოვო, რომ ბევრი ჯეტური შემოიყვანეთ და რეკლამა გაუკეთეთ და ავტომობილებს გავყიდით ჩვენ. მოდი, გისურვებთ წარმატებას და ვთხოვ ყველა საქართველოში მცხოვრებ ადამიანს, რომ ჯეტური უნდა შეიძინონ მხოლოდ და მხოლოდ იქ, სადაც არის სინდისი, ნამუსი, ღირსება, პასუხისმგებლობა და რეალური პასუხის გაცემა ნებისმიერი მომხმარებელისთვის. სადაც არის გელა ბარკალაია, იქ ყოველთვის იყო, არის და იქნება პატიოსნება და სინდისი. ჩვენ რეალურად თუ ვინმე მოიგონებს რამეს, თორე რეალურად 70-80% ჩვენ ვმუშაობთ, 80% ეს პატარა პროცენტი არ არის, ვმუშაობთ ვემსახურებით და არავისთვის არასდროს პრობლემა არ გაგვიჩენია. 20%-ს რას ვიტოვებ ახლა იურისტები ხართ და ბიზნესი სხვა არის, იურისტობა სხვა არის. აი 20%-ს რას ვიტოვებ? 20% არის ისე იმტვრევა ავტომობილი, რომ ჩვენ რომ ვეუბნებით უცებ გაგიკეთებთ, სიტყვაზე ვთქვათ, აი კუზაუა შესასვლელი მთლიანად, ხო, მაგას ჩვენ ვერ გავაკეთებთ, ვინაიდან ეს ავტომობილი უნდა ჩამოიწეროს და ესეთი შემთხვევა გვქონია და ჩამოვწერეთ კიდევაც და პატრონს მევეცით, აგერ ხონში იყო ესეთი შემთხვევა, ხონელმა კაცმა შეიძინა ავტომობილი, იმ დონეზე დაიმტვრა ავტომობილი, რომ მისი აღდგენა არ შეიძლებოდა და სადაზღვევო კომპანიამ გადაუხადა ფული და ჩვენ ახალ-ახალი ავტომობილი მისთვის გამოვყავით. მე მინდა იურისტებს დიდი მადლობა გადავუხადო, აქ მხოლოდ და მხოლოდ არის ჯეტურზე საუბარი და დანარჩენი ელექტრომობილებიც ესეა. ტყუილი რომ მე ექსკლუზივი მაქვს ან მე 5, 6, 7 ბრენდის დილერი ვარ, ერთ დღეს მოგადგებიან და გეტყვიან, აბა მანახე ერთი რო ამბობ, რისი დილერი ხარ, ხო? მე მინდა მოსახლეობას უთხრა, ჩინეთში წარმომადგენლობა, რასაც დილერობა ქვია, ღირს $1000. აქედან გამომდინარე, ამის აღების პრობლემა არ არის. ჯეტურის ექსკლუზიური საბუთიც გვექნება ხვალზე, რო არ მქონდეს მე მაგის გაკეთების შანსი, ან რა ვიცი როგორ გითხრათ ახლა იმ სიტყვას აქ არ ვერ ვიხმარ, მაშინ ამ ცენტრებს ვერ გავაკეთებდით ვერც ბათუმში და ვერც ქუთაისში. აქ მხოლოდ და მხოლოდ არის ჯეტურზე საუბარი და ჩვენ კიდევ მინდა მივმართო მოსახლეობას, რომ იყიდეთ, შეიძინეთ მხოლოდ მათე მოტორში, ვინაიდან ძალიან მალე ჯეტურის ავტომობილებზე იქნება გრანდიოზული გათამაშება. ვინც ჯეტურის ავტომობილები შეიძინა, ჩვენ ძალიან დიდ გათამაშებას ვაკეთებთ. მე მინდა ჩემს იურისტებს დიდი მადლობა გადავუხადო აი ამ შრომისთვის, ამ ინფორმაციის მოპოვებისთვის და მე მინდა გითხრათ, მე ვარ კომპანიის დამფუძნებელი. მე ვარ ამოდენა აზიისა და სპარსეთის ყურის ქვეყნის ბიზნეს პალატის ტრანსპორტის ხელმძღვანელი. ამიტომ მე არ ვიძიებ, მე არ ვიკვლევ. არის 30-მდე ადვოკატი, იურისტი, რომლის სამსახური ჩვენ თითქმის უკვე შექმნილი გვაქვს. აგერ უკვე არიან ის ადამიანები, ვისაც ეს საკითხები დაინტერესებული იყვნენ, დაინტერესდნენ და აგერ არის შედეგი. და თუ ვინმეს რამე პრეტენზია გექნებათ, ეს ჟურნალისტი იქნება თუ ავტომობილის გამყიდველი, აგერ არის ოთხივე ადამიანი და ნებისმიერ დროს გადაგცემენ მასალას და დაგიმტკიცებენ, რომ მათ ორი ავტომობილი, ორი თუ სამი ავტომობილი შეისყიდეს, რომ მათ ქონოდათ ფაქტი. გისურვებთ წარმატებას.